გაუმარჯოს. შუა დღე მშვიდობის, არა საღამო მშვიდობის. ო, დავიღალე ხარ. ჯანი. სიცოცხლე. ეხა მომდა მას დახჩობა. სად არიან არჩი? ჩვენის კანალიზაცია სადაც გადის ის იყო გაჭედილი და მოდი გოგო მოგეფელო გოგო. ცემო გოგო. მთელი დღე ესე დაცანცარე და არ გეფერები და არ აფერებინებ ადამიანს. ჩამაგეროთ ეს გოგოები არიან კარგები. ეს გოგოები და ეს გოგოები. თავი არ შეიმჩნიათ. ტელეფონი როგორ არის გაზუნგლული ღმერთო. გავწმინდე. ჩაისტილოთ გავწმინდე. ყავა მოვადუღე ხა მეთქი ყავას დავლევ და აი უნდა გადავყარო რა. ისეც აღარ დამიჩა, მაგრამ ცოტა უნდა გადავყარო. დღეს სტუმრები მყავდნენ, შესაბამისად ის რაც დილას იყო ჩანაფიქრი ვერ განვახორციელე და ეხლა თავი არა მაქვს, სიმართლე რომ გითხრა. იმიტომ რომ აი ხა რაც დილას ჩქავედი, ანუ პრინციპში ვიდეო რო გადავიღე და დილას ჩქავედი და მე რო კუხნაში შევედი, დავამთავრე იმით, ახლა გამოვიდა და ახლა დავკეტე კარი. კარგად ავიღალე. ეს სულ არის ჩემი სამსახურის ტანსაცმელი, ხა ჩავაბინავებ. ეხლა ჩემ თავს ვეუბნები, რომ ჯერ ცოტა ხანი დაისვენებ თუ ბარემ მტვერსასვლით ჩართავ, იმიტომ რომ ასაღებია რა. ხო და თავს ძალას ვატან რა. ხო და ვიდეო ჩაწერა დავიწყე ესე პარალელურად მეთქი მე ცოტა ეს გამოთაყვანებული ერი მომეხსნას. იმიტომ რა აი არ არსებობს რაღაცა თქვა და ის გეგმის მიხედვით წავიდეს მეთმეტეს კვირას. დედი ამ ყველაფერს წავიღებ მაინც მე იქ სამსახურში. მართალია ამდენი რამე არ დამჭირდება. ამინდის მიხედვით ჩავიცმებ უკვე, მაგრამ ცხრანას კი საჭიროა. იმიტომ რომ შეიძლება დაგისველდეს და გამოცვლა დაგჭირდეს. ამიტომ მაინც წავიღებ ამ ყველაფერს. კარტოფილი შევწვი ბლომად. ნუ სავარაუდოდ ეგ დღეს შეიჭმევა, იმიტომ რომ იოანე და ლაშო ქვემოთ არიან, იმ წყალს აკეთებენ კანალიზაციისას და წყალს რა გაყვანილობას რა. უკვე რამდენი ხანია წვალობ. ხუჩაც ეხმარებოდა, აქ იყო და ხა წავიდა. ხო და რომ მოვლენ და შეჭამე, მე მგონი ეგ მაგით დამთავრდება. ნასკული დამჭა. ხა წავიღოთ შიგნით. აუ კრაზანები მომრავლდნენ ხალხო და უნდათ რომ რაღაცას დაიბუდონ, მაგრამ ამათ არ იციან რომ შარშან მე ბნედა დავეცი. და მოვაშორე. ბორში გავაკეთე სხვათა შორის უგემრიელესი, ალბათ, იმიტომ რომ სუნი ძალიან მაგარი აქვს და ვუყავი მამიდა ჩემის გამოგზავნილი რაღაცა ტომატი, აჯიკასავით რაღაცა ცოტა მქონდა და ავდექი ეგ ვუყავი. ხო და ჭამის თავი აღარ მქონდა, უბრალოდ აი სუნით იმდენად ძალიან გემრიელი სუნი აქვს, რომ ძალიან მაგარი იქნება წესით. და გავაკეთე პლასმასის სოკო. პლასმასის სოკო რა თუ იცით? აი ვარი ხარშებო თავი ნახეთ ხალხო. ბანკებში რო არ კინის ბანკებში და მართლა რო არ იხარშება ეგ არის პლასმასი. ცოტა ხანი ვხარშე. თუ თქე თუ რა ვიღაცა ქვია და ორჯერ გამოუცვალე წყალი ორჯერ. რომ მაინც სოკოა რა. ხა მას ცოტა სავიწევ, ცოტა ადამიანი ვით სანამ აბანოს გაყვანილობა მოგვარდება, რომ ცოცხალი რიგი დადგება ჩვენთან აბანოში. აი ესე. ვადუღე კაი ხანი, გადავწურე, მერე კიდევ ვადუღე, გადავწურე და კიდე ადუღებული წყალი გადავავლე. და შემდეგ ხახვი მოხრაკე, მერე ხახვთან ერთად მოხრაკე. უყავი უცხო და ხმელი ქინძი, ცოტა წიწაკა რა თქმა უნდა და ძალიან ალბათ ერთი 5 ღერო, 6 ღერო უფრო კაი, ბევრი კაი იქნებოდა, მაგრამ აღარ მქონდა. დღეს იმდენ საჭიროს გავუნაწილე ქინძი. ხო და რა ვიცი, მე ეგეთი სტრუქტურის საკვები მიყვარს, აი სოკოს რო გავს და თითქოს რო არ იღეჭება რაღაცა ეგეთი რა და მომწონს ეგეთი ტიპის საჭმელები. ამიტომ რა ვიცი, გავსინჯე და მოგეწონს. მოკლედ დღეს რაც გავაკეთე ყველაფერი გავსინჯე და ეხლა ვფიქრობ, რომ მე მგონი ხვალეც საჭმელს აღარ შევჭერ. ესე იგი როციო და ნახეთ. აუ, ამ ჩემი კალგოტკა სადაა? არ გურიცხი? არ მინდა კალგოტკა. სქელი შარვალი მოცვია იქ. სანამ ციოდა ეს მეცვა თბილი ნასკები, ნუ კალგოტკა თბილი, ეს ნახეთ როგორი თბილია და ეს ბოტების ჩასაფენი ეს კიდე. ნუ ყველაფერს წავიხებ. აი ეს თუ როგორ იქნება საერცხი შევყარი, კალგოტკისასაც გავრეცხავ, ეტყობა იქით იმაში ჩაყვა, რა ქვია, კალათაში. სხვათა შორის რაც სიოთი ურეცხავ, აი ნასახი არა აქვს, რომ ეს თევზის საწარმოში იცნევა ეს მით უმეტეს ფულე. იქ პარკი მაქვს. ამ ყველაფერს ჩავაბინავებ იქ. რასაც აღარ ჩავიცმე, რომ იქ მექნება, იქ ჩემი გარდირობი მაქვს, თუ კარა და გარდირობი ნაბეტანია. და აი წითელს ჩავიცმე სავარაუდოდ, იმიტომ რომ წითელს კაი ჯიბი აქვს ტელეფონისთვის, რომ მეტოს. ეს შავიც კაია, მაგრამ ძალიან მეკუბოვესავით მაცვია ხოლმე ჩაშავებულები და ამას შემოვინახავ, ან თუ დამისველ და რაღაცა ეგეთი. და ეს ნივთი აუცილებელი. ეს ჩასაცველი იქ. აუცილებელია ჟილეტი. იქ მე მგონი ერთი მოკლე კლავიანი მაიკაც უნდა მქონდეს. ზაფხულში რაც მეცვა ვფიქრობ რა, მე მგონი. ესე ჩავაცურებ. მე გისუნა მივწერო ხვალე თუ მანქანით არ მივდივართ და მოვდივართ, უნდა წავიღო შამპუნი და აი ეს არის პირსაწმენდი სამსახურის. რომელიც გავრეცხე უკვე. მაინც წავიღებ იქ გჭირდება. და გჭირდება. ძალიან ხშირად მემართება ხოლმე ესეთი რაღაცა, რომ სულ სხვანაირად დაგეგმილი რომ აქვს ხოლმე. დაგეგმილი არა, აი წარმოდგენილი რომ აქვს ხოლმე და ეგ არ მიდის რა. ხო და მერე არც არაფერს არ ვაკეთებ, უბრალოდ სხვა მოლოდინები რომ მქონდა იმ დღისა, ესეთი რაღაცა ქანს გამოცლილი იერი მაქვს ხოლმე, ეს სადღაც ჩავთვლო. ხვალ თუ საჭმელს გავაკეთებ, ვეღარ ჩავდებ. ყველაფერი ჩავაბინავე. ეს ჩანთა არის ძალიან მაგარი ჩანთა. ეს ჩანთა მაჩუქა. არ გამაფუჭო. ეს ჩანთა მაჩუქა ინგა. და აი ძალიან მაგრად ვარ. მარტო სამსახურში კი არა. კონცერტზე სადღაცას რომ მიდიან ხოლმე ბავშვები და ფორმის ჩასაგებად, ან ეგეთი რაღაცებისთვის ძალიან კაია რა. მოკლედ ჩანთა მზად ვარ. და ნინომ საქმე დამიმატა დღეს, ახალი შარვალი, სუფთა შარვალი მივეცი და სანთელი. ეს ალბათ ფერადი სანთლები როა ის არის რა. სავარაუდოდ რომც გამოვაცალო ეხლა, ამას მაინც გარეცხო უნდა. დავიღალე ხარ. დავიღალე. მაგალითად, აბა. ნახო, შევხედო ხალიჩას მტვერსასრუტი საჭიროა თუ არა. ნუ მტვრები მაინც უნდა დავწმინდო. რაღაცა ერთ მოიოლბლა, ნიავიც ამოვარდა. დღეს მინდოდა ეს გამესუფთავებინა. და ეს ამ ორ სულიერს აეკრძალება აქ დაჯდომა, იმიტომ რომ აბინძურებენ და აჭუჭყიან. ხო ჩემო ფისო, მოდი ჩემო. მოხვალ? მოდი და. მოდი გოგო. ო შენ მოდი ჩემო. მე როცა ვზივარ, შენ ხო უნდა ჩემთან მოხვიდე კალთაში? გოგო, მოდი დე. ეს ჩემი პრინცესა არის. ჩემი პრინცესა არის, ხარხნებული. ჩადახელი გოგო. გოგო ჩადახელი. ვაიმე რელაქსაცია, მისი კრუტუნი. გოგო, მიყვარხარ გოგო. მე ჩამადები, დედას კუტუნა. აი მე არა, ანამ ლუკუ. ან მიპატკუტკუნო ყურები, გოგო. აბანოს რიგი ურიგოთ მეკუთვნის ნეტა. არა. ჯერ ნინო. მერე მე. დაიძინა გოგოებო, დაიძინა ბოშმა. ყვანჯალა. გოგო ყვანჯალა. დამერწმუნეთ, არავის ჯიბრძი არ ამიყვანია, ეხა ეს კატა და საერთოდ არავის ჯიბრი არ მაინტერესებს რა. მინდა კატას ავიყვანო. მინდა გეი მამას და მინდა გავალ და მეზობელს. აი ეს ვისი ჯიბრით უნდა გავაკეთო, ნახე ხელს როგორი ვიჭერს თათით. აი ეს ვისი ჯიბრით უნდა გავაკეთო, რომ გიხუტება და გესიყვარულება. ჰა, ვისი? გოგო. ჩემი ფიძუნია კატა. წადი იმასთან და წიქი მიდი ავდგემი. სიზამათე ზოგადად კაია ხოლმე. არა, კაი არ არის, მაგრამ უბრალოდ თუ არ აკეთებ, ეგ არის კაი. მაგრამ რო ვიცი რომ ხვალ ვერ მოვასწრებ, წავედი რა. სასაცმელები, მტვრები, ეს ერთი და ეს გრინვეისი, რომელიც ცოტა ისეთი ზედაპირია, რომ ბუსუსები შეიძლება დარჩეს, ამით ვასუფთავებ ხოლმე. განადაღლილი ვარ მე. განან რაღაცაი ისეთი გავაკეთე რა, ვიჯექი ფილმს უყურებდი და თან საჭილს ვაკეთებდი, რაც გავაკეთე სულ. მაგრამ აი გამოწურული მაქვს ენერგია რაღაცნაირად. მინდას უნდა მოხვდეს ეხლა ნახეთ რატო. აქ უდევს საპონი, აქ ვითოფხელებს იბანს. ამაზე შენიშვნა მივეცი, მაგრამ მაინც ტუალეტის ქაღალდი ჩადო და აქ ნაგავსდებს. ანუ აქ იბანს, აქ იმშრალებს და აქ ალაგებს. ტუპი, იმ საჭმელს ისთვის მაყრეინებ? ანუ ეს ზემოდის ჩვენი ისა რა ქვია რა და გადაბმის ადგილები აქვს დანიშნული ლაშას. რა მოგივიდათ, ჰა? წყალს ვერ ვუშვებ. აქეთ შეიძლება გადმოვასხა, მაგრამ იმაში არ უნდა ჩავასხათ რა. რაში წყალი გადის. რა გინდა? ჰა? რა გინდა? დი. პატარა გუგულა გინდა? რა გინდა? შენ რა გინდა? რატო ხარ მომსვენარი? მე ხო შენ იქ დაგტოვე დაბლა, რომ აქ არ მოსულიყავ. ღვანცალა. კიდე ღვანცალა არის, რა ქნეს. დღეს ნახეთ სურათი Facebook-ზე დავდე, როგორ იჯდა იმას ნასკებში. ნასკებს იმბავშვებოდი, შეგ ჩაჯდა. ავდეგი და დავაყარე ზემოდან კალათა. და ეგრე იყო. აქ რა გაგფერდა? არაფერი. დღევანდელი ჩემი საქმე, ასე გადავწყვიტე, არის რა. მინდა რა ლამაზია. და აი ეს უფრო ლამაზია, უყურეთ, ბუთხუზა არის ეს. ჩემი საქმე არის დღეს ტვირთასრუტის გამოსუფთავება და ტვები. მანამდე თუ წყალი გააკეთეს, ყველა ვარიანტი შეიძლება რამე ნაწილი დასჭირდა ლაშა გავიდე ახლა. გააკეთეს და აბანა. მორჩ, არაფერს აღარ ვაკეთებ. საჭმელი გავაკეთე. ნალექენი ყავა უნდა ვიყიდო ხომ ეს ნალექვა აღარ უნდა ვიყიდო. ძალიან საიზღარი ეს გრანულებიანი რა ვიცი რა. არა და ეგეთები მქონია ხოლმე და მე რა ჩაგაცეცხლი ხო შეიძლება? ხალხი რო გადის, როგორ მოძრაობენ იცი? ზოგადად მარშრუტ კიდე დაგურებულ ხართ. ის აქ კი არა ზოგადად სადაც სახლია ღია, კარია ღია. მომიდიან და ესე რო არის, რო იყურები. მეთკინა, თანამით მიჭერს. გაგამწარო. არ ვიცი ვისთვის რა როგორ ანაირად, მაგრამ აი ამასთან ურთიერთობა აი არაფერს გეკითხება, არაფერს ჩაგეკითხება, არაფერი ეს არ უნდა. არაფერს არ აგთხოვს. უბრალოდ აი ესეთ რაღაცეებს ვიმაშვება და მე აი მართლა მაგრად ვისვენებ რა. 2 წუთი ვიყავი ზემოთ წეღან და ნინო 9 კითხვა და 9 კითხვებზე თვითონვე გასაპასუხი და გამოვექეცი არა მაქვს მეტი შენ თავი დასვენება მინდა. ეს ნახე როგორ მიჭერს. არ შეიძლება კი რა, გოგო არ შეიძლება კი რა. და ეს არ გელაპარაკება, ეს უბრალოდ ესე რაღაცნაირად არ ვიცი, კატები ძალიან მაგრები არიან. ძალიან მაგრები არიან. ეხა მან დაინტერესებს რა ხდება. იმიტომ რომ ხედავს რომ რაღაც მოძრაობს, ეხა ახლოვდან მოწევ და ნახე. რაღაცა გრუბიერი კი აქვს, მაგრამ არ არის ეგეთი, ძალიან საყვარელი, ძალიან მოსიყვარულია და ძალიან საყვარელი. აი იქ ნახე, აი. ძალიან ცეკალილი გოგო არის. და არც მაგ ხელა არ არის მანდ რო ჩანს. რა გინდა რა? მე შევჭამ ეხლა ამას და აღარ იქნება. და ჯექი, როდესაც ვლაპარაკობ და როდესაც ჩემთან ხარ, უნდა იჯდე წყნარად. ასწი თავი? კუტუნა, აი ცული მაგვაბანაო რომ გაფითქინდეს რა. ტილდა მეხო. იმე რას მიგაღვერთო თავი შორი და კარგად ჩანდა და რა ახლობობი წევია კადრი. და სხვათა შორის მეთქინა თავი. ნუ მემეღუტუნება. ვაიმე რა ძალიან მქონია გაჭირილი. თეთრი თმები გააქვთ ხალხო? მე მაქვს. ალაგ-ალაგ მაქვს ხოლმე და ისე ვიცლი, ხან ნინო მაცლის ხოლმე. ძირითადად აი ამ ადგილ, აი აქ მაქვს, აქ მეორე აქ მხარეს. გამანებე თავი. მაქვს ხოლმე და ეხლა კაი ხანი აღარ მომიძებნია. მეტკინა. ვაიმე ჩავარდა და მომეჭიდა ხალხო და ამახია ხორცები. ვაი, ეს ვინ არის? ხო ვარდებოდა და მომეჭიდა. რა დაკარელი ხარ? ამ ვლოგს არ მყურებ კატ მოძველებმა შორედა და ანა. ამ ვიდეოს არ უყუროთ. და ჩაწიე კუტუმი არ შეიძლება გიჩანს. გინდა ის ცანცარა ბავშვი ყოლია სახლში და გინდა ესა. ნინოზე უარესია. ის არა, ის ძალიან კუნძია, სადაც დადე ფიქა წევს მეორე და ეს ანაყი არა ჩერდება. და რო უშლი უარეს საკეთებს გაჩერდი, თანებე თავი. აი ესე შემიძლია ვიჯდი ამასთან ერთად საათობით. და ესე მიშალოს ნერვები. აუ რა კარგი ვქენი რო არ გავაჩუქე. სხვათა შორის არ შეიძლება სახეზე ეგე ჩარტყმა. შენ ცოტა სასწაული გაქვს გამოაზრო ტვინში რაღაცეები. ვერ არის ესა. არ შეიძლება ბჭყალებს დაგაჭრი და სხვა შორის მე მგონი გიწევს. ეს რაღაცა დიდი ჯიშის კატა ჩანს, ოღონდ მართლა. თათები აქვს აი ეს ძახს რო აქვს ხოლმე რა ქვია ჯიშიან ძახს. ხოჭებულა. ღეწამადებს. მე გითლა ლამაზია. მან უყურებს ახლა თავის თავს. დაემალე, არა ჩანხარ. წავიდე. ერთ ძალღონესაც მოვიკრიფავ, დაღლილი არა ვარ, უბრალოდ აი მგონია რომ აი დენის წყარო და ელემენტები გამომცვივთ. ხო და წავედი ხა ერთი ხო იცი იმას რო აკეთებ ხო მე ბევრჯერ გამიკეთებიან ელემენტს რო დაჯეჭყავ და ან კიდე ფეჩზე რო დაალაგებ და რაღაცა ხო და აი მსგავს გავუკეთებ ეხა ჩემს თავს რომ ესა ერთი შევაფცქვში ისე ვქნა რა. ხო და იმიტომ რომ მე უფრო დასვენებული ვიქნებ ზოგადად ეგე ვარ ხოლმე როდესაც აი ბანაობ და შედიხარ უკვე სუფთა სახლში ბედნიერი და აი რო იბანავებ და შენ ხوار მტვერში და დაგეზარა იქ მგონია რომ მეც არ დამიბანია. და წავალ ახლა და ჯერ სახლს დავასუფთავებ. თქვენ კი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით, ან ხვალ საღამომდე სავარაუდოდ, ან ზეგამდე, ან მაზეგამდე, ან ხვალ დილამდე, აი არ ვიცით. მეც არ ვიცი. არა მამართ, წავედი. აბა ჰე. დაღლილი ვლოგია ეს, არა. უელემენტო ვლოგი. უენერგიო. დავედი.